Pandemis, მიუხედავად გურჯაანის მუნიციპალიტეტში მიმდინარე წელს მნიშვნელოვანი პროექტები განხორციელდა. 2020 წელი წარმატებული იყო სოფლის მეურნეობის კუთხითაც. Რა პრობლემები მოგვარდა და კიდევ რა პროექტების განხორციელება იგეგმება სამომავლოდ, ჩვენს კითხვებს გურჯაანის მუნიციპალიტეტის მერი არჩილ ხანდამაშვილი უპასუხებს. მოგესალმებით ბატონო არჩილ, მადლობა რომ მონაწილეობთ ჩვენს ახალ ამბებში. მოგესალმებით, მიესალმებით თქვენ მაყურებელს და ყველა გურჯაანს. ბატონო არჩილ, რომ შეაჯამოთ, რა გაკეთდა მუნიციპალიტეტში 2020 წელს ასევე ხარჯვითი ნაწილი როგორი იყო? მიუხედავად პანდემიისა და მიუხედავად სოფლიო აი ესეთი მდგომარეობის, რა მდგომარეობაში რა თქმა უნდა გურჯაანის მუნიციპალიტეტს აღმოჩნდა, გურჯაანის მუნიციპალიტეტის 2020 წლის ბიუჯეტმა შეადგინა 30.112.500 ლარი. აქედან ინფრასტრუქტურის მშენებლობის, რეაბილიტაციისა და ექსპლუატაციისთვის დაიხარჯა 16.983.300 ლარი. მოსახლეობის ჯანმრთელობის დაცვის და სოციალური უზრუნველყოფისთვის 1.666.200 ლარი. დასუფთავება გარემოს დაცვისთვის დაიხარჯა 1.200.000 ლარი. კულტურის, განათლების, ახალგაზრდობის ხელშეწყობისა და სპორტის ხარდაჭერისათვის 6.691.200 ლარი. რა თქმა უნდა, აქ შედის ყველა კულტურის მიმართულებით აიპები. 2020 წლის გურჯაანის მუნიციპალიტეტში განხორციელდა 150-მდე ინფრასტრუქტურული პროექტი, რაც მინდა აქედან გამოვყო, მცირე რაოდენობას გამოვყოფთ. 11 სკოლის ნაწილობრივი რეაბილიტაცია განხორციელდა. იცით, რომ ჩვენ გურჯაანში გვაქვს უნიკალური სკოლები უკვე და ძალიან თანამედროვე სკოლები, ეს არის სოფელი გურჯაანი, სოფელი ვეჯინი, სოფელი კოლაგი, სოფელ ზემო კაჭრეთში აშენდა მთრათახალი სკოლა და ეს არის ერთ-ერთი უნიკალური სკოლა და რა თქმა უნდა ჩვენ ვამაყობ და ამით გაჩერებას არ ვაპირებთ. 33 შიდა საუბრო გზის რეაბილიტაცია მოხდა. მუნიციპალიტეტში საერთო საცხოვრებელი კორპუსების ეზოების მოასფალტება, სადაც პირველი ეტაპი დასრულებულია. 17 ჭაბურღილის და წყალმომარაგების ქსელის რეაბილიტაცია. 6 სპორტული მოედანი მოეწყო, რაც ამ შემთხვევაში დაემატა იმ სპორტულ მოედნებს, რომელიც სპორტულ მოედნებსაც გავაგრძელებთ 2021 წელშიც და ყველა სოფელში აუცილებლად იქნება თანამედროვე მულტიფუნქციური სპორტული მოედნები. მუნიციპალურმა სერვისმა 71 უბანში ამოცვალა წყალმომარაგების სისტემა, დაემატა 9 რეზერვუარი და რეაბილიტაცია ჩაუტარდა 4 სოფლის წყლის სათავე ნაგებობას. გურჯაანის მუნიციპალიტეტის მერიამ პანდემიის გამო ქვეყანაში მოქმედი საგანგებო მდგომარეობის პერიოდში საკვები პროდუქტებით 2000 უკიდურესად გაჭირებულ ოჯახს გაუწია დახმარება. აღსანიშნავია, რომ სოციალურ კამპანიაში ადგილობრივი ბიზნესმენები ჩაერთვნენ, რაც ძალიან მნიშვნელოვანია მათთვის და ოჯახებისთვის, რისთვისაც ბიზნესს მინდა, რომ ძალიან დიდი მადლობა გადაუხადო. გურჯაანის მუნიციპალიტეტის მერია ახალი წლისთვის დაეხმარება 1500 სოციალურად დაუცველ მრავალშვილიან ოჯახს. მარტო ხელა დედას მოხუც და სოციალურად დაუცველ შეშენო პირთა ოჯახს და საერთო პაკეტებს გადასცემს. სახაზრო ნობათების გადაცემის პროცესი უკვე დაწყებული გვაქვს და შესაბამისად დაახლოებით 2 საათში დავასრულებთ აი ამ პროცესს. მიმდინარე წელი სასურსათო კალათების მიიღეს გურჯაანის საბავშვო ბაღების აღსაზრდელებმა. სურსათის გადაცემა სამ ეტაპად განხორციელდა. გაზაფხულზე იყო ერთი პირველი ეტაპის განხორციელება, მეორე ეტაპი ის დასრულებულია და ჯამში 2252-მა აღსაზრდელმა მიიღო. მესამე ეტაპზე კი 2070-მა. რისთვისაც ჯამში გაიხარჯა 380.000 ლარამდე თანხა. საბავშვო ბაღების აღსაზრდელებმა სამსახურთა კალათებთან ერთად საახალწლო საშუქრებით მიიღეს. მინდა ხაზი გაუსვა პანდემიის განმავლობაში და აი ამ პერიოდში, როცა საკარანტინო ზონები იყო გურჯაანის მუნიციპალიტეტში ძალიან და განსაკუთრებული მდგომარეობა იყო გამოცხადებული მთელი ქვეყნის მასშტაბით, მუნიციპალიტეტის მერის ზედამხედველობის სამსახურმა იმუშავა და თითოეულ მადგას მინდა ძალიან დიდი მადლობა გადაუხადო, ძალიან 24-საათიან რეჟიმში მუშაობდნენ. მინდა ძალიან დიდი მადლობა გადაუხადო მერის ინფრასტრუქტურის სამსახურის თანამშრომლებს, რომლებმაც თითქმის არ შეწყვიტეს ინფრასტრუქტურული კუთხით მუშაობის რეჟიმი. ესე რომ 2020 წელი
ჩვენთვის არ იყო აი ამ მიმართულებით შემაფერხებელი წელი და ვფიქრობ, რომ 2021 წელი იქნება განსაკუთრებული წელი და რა თქმა უნდა ყველას მინდა რომ ჯანმრთელობა უსურო. Kurjanshi პირველად გაიხსნა ტექნოპარკი, თუ დაიწყო უკვე ფუნქციონირება. ასევე მიმდინარეობს კულტურისა და დასვენების პარკის რეაბილიტაცია. საინტერესოა შემოვლით იგზის მშენებლობაც რა ეტაპსია. ინოვაციების ცენტრი შევიდა ძალაში, დაიწყო მოქმედება და შესაბამისად პანდემიიდან გამომდინარე ამ ეტაპზე ვერ ახორციელებს აქტიურ მოქმედებას, რაც მე დარწმუნებული ვარ და იმის ვიტოვებ, რომ 2021 წლიდან აქტიურად დაიწყებს მუშაობას ახალგაზრდებთან და მე დარწმუნებული ვარ, რომ ჩვენი ახალგაზრდები სტარტაპებით და ინოვაციებით გამორჩეულები იქნებიან, რასაც ხელ შეუწყობს ინოვაციების ცენტრი. რა შეეხება პარკის რეაბილიტაციას, პარკის რეაბილიტაცია მიმდინარეობს და დასასრულისკენ არის მიდის სამუშაოები. შესაბამისად, რა თქმა უნდა, სამშენებლო სამუშაოებს შეეხო შეზღუდვები, მაგრამ და პანდემიამ ხელი შეუშალა, მაგრამ სამუშაოები ნელი ტემპით, მაგრამ მაინც მიმდინარეობს. მე დარწმუნებული ვარ, რომ ჩვენ გაზაფხულისთვის უკვე გვექნება იმის ვიტოვებ, რომ გაზაფხულისთვის გვექნება განახლებული პარკი, რაც ჩვენთვის, გურჯაანისთვის ძალიან მნიშვნელოვანია. რა შეეხება შემოვლით გზა საგზაო დეპარტამენტს, აქ ჩვენთან ურთიერთობა იმიმართულებით, რომ არავის ინტერესები არ დაიღვეს მიმდინარე გზე გაყვანის გზებთან დაკავშირებით, ამ მაგისტრალის მშენებლობასთან დაკავშირებით. ჩვენ აქტიურადავთ ჩართულები გურჯაანის მუნიციპალიტეტის მოსახლეობის ინტერესების დასაცავად და შესაბამისად სამუშაოები გრძელდება და მე დარწმუნებული ვარ, რომ ეს მასშტაბური პროექტი გურჯაანის მუნიციპალიტეტისთვის, რა თქმა უნდა, ძალიან მნიშვნელოვანია. წელს პანდემიის მიუხედავად გურჯაანში მოყვანილი ხილი მაინც გავიდა ექსპორტზე, ასევე გაიზარდა სამაციურე მეურნეობების რაოდენობაც. ეს როგორ აისახა მუნიციპალიტეტზე? ამ მიმართულებით სოფელ ჩუმლახში სამაციურე მეურნეობა, სამაციურე მეურნეობის და სოფლის მეურნეობის ესეთი პატარა ინდუსტრია ეწყო, რასაც რა თქმა უნდა ჩვენ ხელი შევუწყოთ და ეს სამუშაოები, ამ მიმართულებით ჩვენ დავიწყოთ 2018 წლიდან სოფლის მეურნეობის სამინისტროს მხარდაჭერით. მინდა გითხრათ, რომ ექსპორტიორებისთვის გაიხსნა მწვანე კალიდორი საბაჟოზე, სადაც შეუფერხებლად გადიოდნენ და ექსპორტიორებს, რომლებსაც მალფუჭებადი საქონელი მიქონდათ, ამ შემთხვევაში ჩვენ გურჯაანიდან წაღებულ, სოფელი ჩუმლაღიდან წაღებულ და გატანილ ექსპორტზე, ხილის ექსპორტზე ვსაუბრობთ, ამ შემთხვევაში მათ მაქსიმუმ 1 საათი ახარჯებოდათ. ექსპორტიორების მსგავსმა ხელშეწყობამ ხელი შეუწყო აი ამ ფასებს და რეალიზაციას, რა ფასებიც მივიღეთ ჩვენ 2020 წლის ზაფხულიდან გვიან შემოდგომამდე. მე მინდა გითხრათ, რომ გურჯაანის სამაციურე მეურნეობის ინდუსტრია დაწყებული 2018 წლიდან 18 წლამდე დაახლოებით იყო რაოდენობაში 4, დღეს მდგომარეობით რაოდენობაში 100 უკვე აჭარბებს, რაც რა თქმა უნდა ძალიან მნიშვნელოვანია გურჯაანის მუნიციპალიტეტის როგორც მებაღეებისთვის, ასევე იმ დასაქმებული პირებისათვის, რომლებიც დასაქმებულები იყვნენ აი ამ სამაციურო მეურნეობებში. ეს ჯაჭვური რეაქცია იყო, რამაც დაახლოებით მუნიციპალიტეტში შემოიტანა ჯამურად, რა თქმა უნდა, 100 მილიონ ლარამდე. ეს რა თქმა უნდა დარიგდა ხელფასებში, ეს მებაღეების ანაზღაურება იყო, ის ფასები შეადგენდა და მისასალმებელია. ეს სამუშაოები კიდევ ერთხელ ვიტყვი, რომ 2018 წლიდან დააწყებული ჰქონდა ჩვენ და ყველა დეტალს გავდიოდით როგორც მებაღეებთან, მემაცინეებთან, ასევე სოფლის მეურნეობის სამინისტროს ჯგუფებთან ერთად, რომლებიც შტაბს იდებდნენ ყოველთვის აი აქ და განსაკუთრებით სოფელ ჩუმლახში. თუმცა სამაციურე მეურნეობების რიცხვი წელს მნიშვნელოვნად გაიზარდა.
მინაკითხრათ, რომ ჩვენ ვცხოვრობთ კაპიტალისტურ ქვეყანაში, საბაზრო ეკონომიკას და ბაზარი თავისუფალია და ბიზნესი თავისუფალია, რაც აგერ აისახა იმ განვითარებაზე, რასაც სამაცივრო მეურნეობის განვითარება ქვია. და ყველაზე მნიშვნელოვანი აქ მინდა აღვნიშნო, სამაცივრო ტექნოლოგიებში არის ხარისხის გაზრდა. რა თქმა უნდა, ჩვენ სამაღლოთა გვაქვს საქმე, რომ პირველად აი ამ წელს ევროპაში გავიდა გურჯაანის მუნიციპალიტეტი და ნატამი. ამ ყველაფრის მიუხედავად, ალბათ დამეთანხმებით, რომ გურჯაანის მუნიციპალიტეტში კიდევ რჩება მოუგვარებელი პრობლემები. ამ მხრივ რა გეგმები გაქვთ? თუ არის დაგეგმილი მნიშვნელოვანი პროექტები, რომელიც 2021 წელს განხორციელდება? მე ხაზგავსვამ იმ გარემოებას, რომ ჩვენ ძალიან ბევრს ვაკეთებთ აი ამ წლების განმავლობაში, განსაკუთრებით 2020 წელს ჩვენ არ გავჩერებული ვართ და მიუხედავად მსოფლიო პანდემიისა, კოვიდის, აი ესეთი შემოტევის, ჩვენ არ გაგვიჩერებია ინფრასტრუქტურული სამუშაოები, წამოგებული და ათვისებული თანხები მაქსიმალურად მეცადეთ, რომ ჩაფარულიყო და ეს პროცენტი ძალიან მაღალია. მე მინდა ხაზი გაუსვა იმ გარემოებას, რომ ჩვენ ძალიან ბევრი გზა და წყლის პრობლემა მოვაგვარეთ, მაგრამ რა თქმა უნდა, დარჩენილია ბევრი პრობლემა. ეს პრობლემები ეხება ისევე გზებს, ისევე წყლების პრობლემას და რაც ძალიან ესეთი სასიხარულოა და მისალოცია ყველასთვის, დატენდერებულია უკვე პროექტირება და სამუშაოები ერთად სოფელი კარდენახიდან სოფელი გურჯაანის ჩათვლით 24 საათიან წყლის მომარაგებაზე. ეს არის ყველა ჩვენი გუნდის გამარჯვება, რომ ჩვენ მივახციეთ იმას ერთად გუნდურად, რომ გურჯაანიდან სოფელი კარდენახიდან უკაც სოფელი კარდენახიდან სოფელი გურჯაანის ჩათვლით ჩვენ მომდენო აი ამ პერიოდში გვექნება საუბარი იმაზე, რომ როგორც ქალაქ გურჯაანს აქვს 24 საათიანი წყალმომარაგება, ისევე ექნება აი ამ შვიდ სოფელს 24 საათიანი წყალმომარაგება. რა თქმა უნდა, ეს ძალიან რთული პროცესია. მე ვსაუბრობ პროექტირებაზე, დადანერებული ეს არის დაახლოებით 60 მილიონი ლარამდე და აქ შედის პროექტირება და სამუშაოებიც. აქედან გამომდინარე, მე კიდევ ერთხელ მინდა აღვნიშნო, რომ ეს ჩვენი გუნდის გამარჯვებაა, რომ მივახციეთ აი ამას, რომ დღეს უკვე ტენდერზე დევს და მომავალი წლის განმავლობაში სამუშაოები იქნება ჩატარებული. მე დარწმუნებული ვარ, რომ როდესაც ქალაქ გურჯაანს აქვს სუფთა წყალი და 24 საათიან წყალმომარაგება, ესევე იქნება სოფელ კარდენახიდან სოფელ გურჯაანის ჩათვლით. რა თქმა უნდა, აქ არ ჩერდებით და სამუშაოები არის წყლის მიმართულებით, ჩვენ და ვიგებებით უკვე და მოლაპარაკებები მიმდინარეობს სოფელი ჩუმლაყიდან სოფელი ვაჩნაძეს ჩათვლით და კაჭრეთის ზონის სოფლებზე. ჯამში მინდა, რომ მაქსიმალურად ყველა სოფელი გამრიცხველიანდეს. გამრიცხველიანდეს და 24 საათიანი წყალმომარაგება ქონდეთ ადამიანებს და ქონდეთ სუფთა წყალი. რა თქმა უნდა, კიდევ ერთხელ აღვნიშნავ, რომ ჩვენ წყლის პრობლემას ვცდილობთ რომ მოვაგვაროთ, მაგრამ კომპლექსურად და გლობალურად მიდგომა, რა თქმა უნდა, წინარაფერი არ უდგას და აგე პირველი ნაბიჯები გადადგმულია. ამ ეტაპისთვის მიმდინარე პროექტებით თითქმის დასასრულს უახლოვდება. ჩვენ მინდა სრულად დავფაროთ ყველა სოფელი 2021 წელსაც, რადგან 2020 წელში ჩვენ თითქმის ყველა სოფელში ჰქონდა გახსნილი ფრონტი და ყველა სოფელში მიმდინარეობდა ან წყლის, ან გზის რეაბილიტაცია. შესაბამისად, იგივე პრინციპით მინდა, რომ დავიგეგმოთ და 2021 წელში ყველა სოფელში შევეხოთ აუცილებლად და ყველა სოფელში იყოს სამუშაოები მიმდინარე. ფაქტიურად ჩვენ უკვე დაგეგმილი ვართ და დიდი ალბათობით რაც 2020 წელშიც იყო, 21 წელშიც და ადრე გაზაფხულზე დავიწყებ სამუშაოებს. მადლობა ჩვენს ახალ ამბებში მონაწილეობისთვის, კარგად ბრძანდებოდეთ. ძალიან დიდი მადლობა თქვენ, მე მინდა თქვენ კოლექტივს უსურო ბედნიერი 2021 წელი, ჯანმრთელობა გისურვოთ პირველ რიგში, თავს გაუფრთხილდეთ და მაქსიმალურად დაუმჩნევთ რეგულაციები. ასევე მინდა გურჯაანის მუნიციპალიტეტის მოსახლეობას მოუწოდო, რომ გაუფრთხილდეთ ერთმანეთს. ძალიან მნიშვნელოვანია ერთმანეთის გაფრთხილება, რეგულაციების დაცვა და ვუმოცავ 21 წელს და მაქსიმალურად ვცდილობთ, ვეცადოთ, რომ შევინარჩუნოთ აი ეს სიტუაცია, რადგან რომ ამას გვაქვს ახლა.